Sportisa da ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს საპრესკონფერენციო დარბაზში გამართულ საქართველოს მეტალეუთა ფედერაციის პრეზიდენტად ნიკოლოზ კვეზერელი აირჩიეს. ხელობაში მონაწილეობა ხმის უფლების მქონე 54 დელეგატმა მიიღო. დელეგატებმა კვეზერელის კანდიდატურას ღია კენჭის ხლაზე ერთხმად დაუჭირეს ხარი ხელობაზე ფედერაციის მიერ გასულ წლებში გაწეული საქმიანობის შესახებ. ინფორმაცია ფედერაციის გენერალურმა მდივანმა ვლადო გურჩიანმა წარმოადგინა. ხელობამ დაამტკიცა ფედერაციის ახალი ვიცე-პრეზიდენტები მირზა ლიპარტელიანი და გოგა დაბრუნდაშვილი. გენერალური მდივნის პოსტზე კი ვლადო გურჩიანი Darcha. Da, gândeam, sportul este sahelba. Ne bismir, spacul ca nașul, scuze, ce ar suca. Sacma od dașul regular, scuze, ce de gheter. Erte de tigamu sau ali, ar fi s-o. Ce uhe do simart, sau ce da uci cu zirul, da uci cu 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 da Este și o altă mișcare,